Aghisalmebit, chemo megobrebo. Taros arxis tumrebo, taros arxis gamomzerebo. Ჩვენ მივყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება ჯეინ ოსტინის ტარო შეყვარებულებისთვის. ვისაც აინტერესებს თუ რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება ბოლოს და ბოლოს რას იზავს, გადმოდგავს თუ არა ნაბიჯს, განაახლებს თუ არა ურთიერთობას, სურს თუ არა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება, სურს თუ არა თქვენთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. ვნახოთ რა პასუხები ექნება ჯეინ ოსტინის ტაროს ამასთან დაკავშირებით. რაც უნდა ელოდოთ კონკრეტული პიროვნებისგან, მისი ნაბიჯები, მისი ფიქრები, მისი ზრახვები, მისი ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ. შემეკითხოთ აბა, რას ფიქრობს ჯეინ ოსტინის ტარო. როგორ ხედავთ თქვენ, მოდით პირველ რიგში ეს შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ, როგორი ურთიერთობა გაქვთ, აი ეხლა, როგორ ხედავს, რა სიტუაცია, თქვენი სულიერი მდგომარეობა ამ სიტუაციიდან გამომდინარე. რას როგორ გრძნობთ თავს, რა ფიქრებში ხართ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ამაზე ყველაფერზე პასუხი იქნება გაცემული ჯეინ ოსტინის ტაროს მიერ. თქვენი სულიერი მდგომარეობა, ნახოთ. იმედი გაქვთ, რომ თქვენს გვერდზე იქნება ეს პიროვნება. Didi imedi gaqt, sakutar zalebshi khart darzmunebuli. Tkven khart sharmiani, mimzitveli kalbatoni. Da itsit rom is gulgrili ari qo tkvens mimart, odisghats. Magram ai ekhla ra khteba, nakhot, ekhla ra khteba. Iqo siqvaruli, iqo romantiuli gznoba, iqo mughti, iqo urtiertoba, gageba, aba nakhot, ekhla ra khteba mis gulshi. Ехла რა ხდება მის გულში, ნახოთ. რვიანის ხმლები ამოვიდა აქ. მის გულში რა ხდება? მის გულში ხდება ასეთი საოცრება. რომ არ იცის როგორ მოიქცეს. 50-50-ზე მერყეობს. არ იცის როგორ მოიქცეს. სამართლიანობა რას ითხოვს? აბა ნახოთ ერთი. Mis დაბრუნებას თუ არ დაბრუნებას თქვენთვის, აბა ვნახოთ. 10-იანის მონეტები ამოვიდა. Არის დიდი პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება დაბრუნდეს. სხვათაშორის, ამ ეს ურთიერთობა ძალიან ძვირფასია მისთვის, ნახეთ, ეს ძვირფასება. კომფორტულად გრძნობს თავს ამ ურთიერთობაში, თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის. ყველა დონეზე, ყველა ასპექტით. Ის თქვენთვის, თქვენ უფრო ძვირფასი ხართ მისთვის თუ ის უფრო ძვირფასია თქვენთვის, აბა ვნახოთ. შევეკითხოთ, ის უფრო ძვირფასია თქვენთვის თუ თქვენ უფრო ძვირფასი ხართ მისთვის. ძრიანის კვერთხები. აქ ჩანს სიტუაცია, როცა პიროვნებას უნდა ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ ეშინია პასუხისგებლობის. არადა ძალიან ძვირფასია სიტუაცია მისთვის. რაღაცის წინაშე, ვიღაცის წინაშე რაღაც პასუხისგებლობის ეშინია. ეშინია კი არა, ეშინია ცოტა აქ სხვა სიტყვა საჭირო. Უბრალოდ თავის ადგება არ უნდა. ცხრიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანის წინაში არის მთელი აი რაც იმის მისია, თვითონ მას ეკუთვნის ეს სიტუაცია. მისია, მაგრამ რაღაცომღაც უგანიხევს. უკან დაბრუნებაზე. Ну რაღაც აი ესეთია, თითქოს თავის ადგება არ უნდა, თავის შეწუხება არ უნდა. რაღაცა ცვლილებების ეშინია და ასე შემდეგ. Არადა ძალიან მაცდური სიტუაცია ამისთვის. ძალიან. მას დიდი ბედნიერება ელოდება თუ გადმოდგამდა ნაბიჯს. მაგრამ გადმოდგამს და შეკითხვაც არის ასეთი. გადმოდგამს, ნახოთ, ნაბიჯის გადმოდგმის პერსპექტივა.
აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ ხართ ნაწყენი. Თითქოს ზურგს აქცევთ, მაგრამ გულის სიღრმეში გინდათ რომ დაბრუნდეს. Თქვენი ესე იგი გაბრაზება კი არა, უფრო გაბუტული ხართ. Მაგრამ აქ ჩემგან ერთი პატარა რჩევა მიიღეთ, რომ ძალიან ზედმეტადაც არ მოგივიდეთ ეს გაბუტვა. Ari picros rom, tkveni mkhridan es urtiertoba dasruda. Kho unda agrznobinot rom tkven genatrebat is da es unda agrznobinot autsilebat. Agrznobinot rom genatrebat is, rom gindat mastan urtiertobis gagzeleba, ragas dozirebulat shegizliat gamokhatot es gabutuloba da es natsqenoba, magram gadajarbebulat ar girchevt. Itoro zurgi ar shegaktsiot. Vnakhot aba misi nabijebi. Kvenken. Misi nabijebi tkvenken. Ak chans athianis kvertxebi. Athianis kvertxebi nishnavs ragatsa zalisxmeva saciro, ragatsa titkos tkven unda gadadgat nabiji, zustad rasats geubnebodit ai ak. Tkveni nabijebi, tkveni mondomeba arikneboda urigo. Arikneboda urigo rom tkvens gadadgat nabiji. Ano rogor gitkhat rom shegamchniot rom tkven gindat მინიშნება მიეცით, რომ თქვენ გინდათ მასთან ურთიერთობა. Ხომ გესმით, რასაც ვამბობ? მიეცით მინიშნება. Და ნახოთ, რას მოგიტანთ, რა მოაქვს ამ ურთიერთობას თქვენთვის ზოგადად საერთოდ? Რა მოაქვს? ეს ურთიერთობა აი ეხლა ამ ეტაპზე ჩანს, როგორც თითქოს წარსულზე ვსაუბრობთ. Როგორც ეთყობა ეხლა ამ ეტაპზე, აი დღეს გუშინ და იმის წინ ერთ ურთიერთობა არ ქონიათ და შეხება არ ქონიათ ერთმანეთთან. Არც მიწერმოწერა. Შეიძლება ითქვას რომ შეიძლება გარეშე პირმა იფიქროს რომ ეს ორი ადამიანი დაშორდა ერთმანეთს. Მაგრამ არა, ეს დაშორება არ არის. ეს არ არის დაშორება. Ნახოთ მის გულში რა ხდება. Mis gulshi rakhteba. Is pikrobs rom tkven atqoebdit. Ragatomgats. Da amazia gulnatkeni. Aba tkven ras pikrobt masze? Tkven ras pikrobt masze? Tkven giqvart. Gulsphelat giqvart. Tkven tu is sva aravin ar arsebobs ekhla am etapse. Თქვენ მხოლოდ ფიქრობთ მასზე და მის დაბრუნებაზე. მისი დაბრუნების პერსპექტივა. დაბრუნდება, ნახოთ აბა. ნახეთ. ოთხიანის თასები ჩანს. სიყვარულით სავსე ადამიანი მოლოდინის რეჟიმში. თქვენგან ელოდება რაღაცა მინიშნებას, რომ გადმოდგას ნაბიჯი. თითქოს SMS ელოდება, თითქოს ზარს ელოდება. Didi siamovnebit tsaikitkhavda tkvengan SMS, aikhla ro gaugzanot. Didi siamovnebit elodeba amas. Nakhot misi reaktsia tkvens SMS-e. Misi reaktsia gainteresebt. Ratkma unda, shansi gauchndeba rom tkven shekhvdet. Des ikneba zalyan ძალიან სასიამოვნო და ძალიან სასიხარულო მისთვის. ორიანი, ორიანის თასები, ორი გული ამოვიდა, ორი ადამიანის შეხვედრა. ეს იქნება ძალიან ტკბილი შეხვედრა, ძალიან, ძალიან ბედნიერი და კარგი შეხვედრა. Შეიძლება ითქვას, რომ ამ შეხვედრის დროს თქვენ აღარ გაიხსენებთ აი მწყენას, რამაც რამდენიმე დღიანი განშორება გამოიწვია თქვენ შორის. Და მოდით შევეკითხოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ამოვიდა მესამე ქალბატონი სხვათა შორის. მესამე პიროვნება ამოვიდა, რაღაცა სამკუთხედი გამოჩნდა. სამკუთხედი. ვნახოთ ამ სამკუთხედს რა ძალა აქვს ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. აქვს სერიოზული ძალა აქვს ამ სამკუთხედს თქვენთან მიმართებაში. თქვენ ნერვიულობთ.
თქვენ ნერვიულობთ რომ ეს კონკრეტული პიროვნება არ წაგართვას იმ მესამე პიროვნებამ ქალბატონმა. ვნახოთ აბა ამ პიროვნების თქვენი ცხოვრებიდან გასვლის. Ai gasvlas ugor khedavs am pironebis tkveni tskhovebidan gasvlas. Ara. Ara. Shvidianis monetebi. Shvidianis monetebi chansak tkven itsit rom is aris tkveni da tkven khart misi. Svatashoris minda gitkhrat rom tkven zalyan stori archivani gaagetet rotsa es pironeba irchiet. Ძალიან. Ai პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ შვილდისარი პირდაპირ მიზანში მოარდგეთ. Ინდა გაჩვენოთ, აი ეს არის თქვენი მართლა ნამდვილი სამიზნე, ეს ადამიანი და ძალიან შესაფერისია თქვენთვის. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება თქვენ, ნახოთ. Თქვენ გაგვიგრძელდა საუბარი. Საღამოს გზა, გასიერნება. Da, დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა არის დიდი. ბედნიერების არკანი ამოვიდა. ბედნიერების არკანი ამოვიდა. Ეს მხოლოდ დასაწყისია. Და როგორ განვითარდება, ну, სავარაუდოდ უფრო კარგად განვითარდება და მეც ახლა აღარ ამოვიღებ, იმიტომ რომ გაგვიგრძელდება ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. Ჩემი ვარაუდით კარგად გაგრძელდება. Უფრო ზუსტი ინფორმაციის გასაგებად შეგვიძლია პერსონალურად გავშალოთ ტარო თქვენთვის. Და შეგიძლიათ დამირეკოთ ამ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მე მესიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ იქნებით შემგითხველი ტაროსთან. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, თუ როგორ განვითარდება ესა თუ სიტუაცია, რას მოგიტანთ ესა თუ სიტუაცია, რას მოგიტანთ ეს ამა თუ იმ ადამიანთან ურთიერთობა და ასე და ასე შემდეგ. ყველაფერზე პასუხს თქვენ მიიღებთ ტაროსაგან. Da, უნდა დამირეკოთ ამ ნომერზე 599577343. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.